ექსტრემალების სტარტისთვის ფონიჭალის მახლობლად ტრიალ მინდორს ირჩევენ. აფრენა დილის 6 საათზე იგეგმება. ყოველ წუთს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. მზის ამოსვლასთან ერთად მიწიდან აორთქლებული ჰაერი განსხვავებული ტემპერატურის ნაკადებს წარმოქმნის. ეს ფრენას ხელს შეუშლის, ამიტომაც ყველა ჩქარობს. Click the red button for a trip to space. ამასობაში ნატახტარის აეროდრომიდან ეკიპაჟი გამოფრინდა. დავით გვენეტაძეს ჰაერში ექსპერიმენტატორების უსაფრთხოების უზრუნველყოფა ევალება. რეკორდულ სიმაღლეზე ასვლას დროების ობიექტივი იღებს. თვითფრინავი მხოლოდ 3000 მეტრამდე გამოყვება. უფრო მაღლა ასვლა ეკრძალება. ბიპლანის ფონიჭალაში გამოჩენის დროს ხუთსართულიანი სახლის ხელა საჰაერო ბურთი ასაფრენად თითქმის მზად არის. თუმცა აფრენას 20 წუთით მაინც ვაგვიანებთ. ამ გაუგებრობაში ოპერატორის როლში მოხვედრილს სხვა აღარაფერი მრჩება თუ არა კალათში ლოცვა და რეკორდსმენობაზე ოცნება. მაგრამ ეშინია მთელი ღამე არ მძინებია, ჩემი მხრიდან ეს აბსოლუტური ავანტურაა, მაგრამ იმედია 5000 მეტრზე ასვლის შემდეგ ახმეტის სამში მშვიდობიანად დავეშვებით. ვისაც სიზმარში უფრენია, ჩემ შეგრძნებებს იოლად აღიქვამს. თვალის დახამხამებაში გულშემატკივრები ჭიანჭველებად იქცნენ. ისიც კი, რაც ხმელეთზე თვალში უშნოდ გვხვდება, ზემოდან ულამაზეს ხედად იშლება. პატარა დაწნულ კალათში, რომელშიც სამნი წლის სვეტებით გაცხარებული მუშაობა მიდის. სტას ფიოდოროვი მაჩვენებლებს წიგნაკში ინიშნავს. მე კი ფრენასთან ერთად კამერას ვეჩვევი. ხომალდის მეთაური რეზო უთურგაური თბო შტურვალს მართავს. Лизе, работаю. Ни о чём больше не Все удовольствия потом. Периодულად ინფორმაციას ხმელეთზე დარჩენილ მაკონტროლებლებს აწვდიან. Толя, иду курсом 320 градусов. Скорость движения 21 километр в час. На высоте 1914 метров. Как слышишь, прием? 2000 მეტრზე შიში და ნერვიულობა მეორე პლანზე ინაცვლებს. მთავარი ფირზე იმის აღბეჭდაა, რასაც თვალი იმ სიმაღლიდან ხედავს. მიწას საკმაოდ ჩქარავს შორდებით. 2500 მეტრზე წმინდა გიორგის სახელობის ბურთი ღრუბლებში ჩაეფლო. სრულ სიჩუმეს მხოლოდ ბოსადგურისა და ხელსაწყოების ხმაური არღვევს. მალე თვითფრინავით ჩამოვიტოვეთ. 5000 მეტრამდე მარტო უნდა ვიფრინოთ. Толя, нахожусь на высоте 390. Прошел сдвиг ветра. Курс 330. როდესაც ეროვნულ რეკორდამდე უკვე სულ ცოტა გრჩება, ხომალდის მეთაურში მთიელი იღვიძებს. სიმაღლის მატებასთან ერთად ჟანგბადი იკლებს, ამიტომაც ნიღბებს ვიკეთებთ. უკრაინული რეკორდი 4500 მეტრი გადავლახეთ. ნაციონალურ რეკორდამდე რამდენიმე წუთი ღარჩებოდა. ტემპერატურა მინუს 22 გრადუსამდე დაეცა. Я хочу сказать телезрителям Дроеба, что у них очень отважный корреспондент. გამბედაობა და შიში ერთმანეთში კალაჩი ჯდომის დროს ირევა. შემდეგ კი სხვა შეგრძნებები მძლავრობს. 5200 მეტრზე ვაცნობიერებ, რომ საქართველოში ამ სიმაღლეზე პირველები ავედით. მაშინ ჯერ კიდევ არ ვიცოდით, რომ რეალურად 5480 მეტრზე ვიყავით. ეს შემდეგ ბარეოგრაფის გაშიფრვისას გაირკვა. Иду со скоростью 43 км в час. Начинаю снижение. დაშვება საკმაოდ წარმატებულად და სწრაფად დაიწყეთ 33 მეტრი წამში. ფონიჭალაში დაწყებული ავიამოგზაურობა ახმეტის რაიონში უნდა დასრულებულიყო. თუმცა გომბორის უღელტეხილის თავზე შემხვედრი ქარის დინებამ დაგვატრიალა და გაურკვეველი მიმართულებით გადაგვისროლა. Как-то в Волозанскую долину мы не очень попадаем. დედამიწიდან 50 მეტრით დაშორებულები გომბორის ტყის თავზე ვტრიალებთ. ბალონში ჰაერის მარაგი აღარ რჩება. დაფრენისთვის ხელსაყრელი ადგილი კი არსად ჩანს. სიტუაცია საგრძნობლად იძაბება. Стас, возьми телефон, пожалуйста, в случае чего. Мы видим Тбилиси, мы от Кахети далеко находимся. Вот над Гонгорским перевалом мы проходим, но идем строго по коньку перевала. Поехали! Нет,
Экстремалур витареба сабеднеро травмебиса да гадамтреубли ძვლების гараше гвахцевт тавс. Тумца сахаеро буртис нацили дазианда. Ахметис магиврат сабадуребис дқеши цхвари чамис махлобла тагмурчндит. Саатнахевриани прена маршрутис аревиса да моулоднели тавгадасавлис миухедават царматебулат дасрулда. Когда человек смотрит в небо, ему приходит в голову только добрая мысль. Ни одной плохой мысли человеку, смотрящему в небо, в голову просто по природе прийти не может. Смотрите чаще в небо, и у вас будет всегда хорошее настроение. Котела вам демисулич куписнат или ромелиц алазанзе уна так хвадрода, цхварич амийскен мовабрунет. Гомбори сухелт эхилзе. Садац болот хутметиц элият схенсацки аргаувлия машвелепс отхсаатияни сиямоуне ваэлодат. Сабадуребис дқеши чуэни повни шемдек пионери хаэрна осаниса да рекордсменис натлоба гаимарта. Традиции самеб, мэй митцебис графиния стодеба мибоцес, ромлепсац гада упринет. Я крещу тебя землей, на которую мы приземлились. Я крещу тебя огнем, на котором мы летаем. Я крещу тебя... Я крещу тебя... газом, который поднимает нас в воздух.